მეცამეტე საერთაშორისო კონგრესს კოლხიდა 2019-ის ფარგლებში კომპანია Niarmedic Pharma, რომელიც ბიოტექნოლოგიური სამედიცინო და ფარმაცევტული კომპანია, პრეპარატი კოლოსტი წარმოადგინა. ხიდა ის არის განსაკუთრებული ღონისძიება, სადაც მონაწილეობას ღებულობენ ესთეტიკის, კოსმეტოლოგიისა და პლასტიკური ქირურგიის მიმართულებით მსოფლიოს წამყვანი სპეციალისტები. მოწვეული სპიკერები კი თავიანთ ნაშრომებსა და პროდუქციას წარმოადგენენ, ასევე უზიარებენ ერთმანეთს თავიანთ პრაქტიკულ გამოცდილებას. სწორედ მათ შორის გახლდათ Niarmedic Pharma, რომელიც პრეპარატ კოლოსტს წარმოადგენს. კომპანია Niarmedic წარმოადგენს დღევანდელ ღონისძიებაზე კოლხიდა 2019-ზე პრეპარატ კოლოსტს, რომელიც არის ბიოპლასტიკური მასალა და გამოიყენება მედიცინის ყველა იმ სფეროში, სადაც საჭირო არის ქსოვილების კორექცია, რეგენერაცია, აღდგენა. კოლოსტი არის უნიკალური პრეპარატი, რომელსაც ანალოგი არ გააჩნია საქართველოს ბაზარზე. ჩვენი ბრენდი კოლოსტი მონაწილეობას იღებს საერთაშორისო კონგრესში კოლხიდა 2019, სადაც მრავალი ქვეყნის პლასტიკური ქირურგიისა და დერმატოკოსმეტოლოგიური სფეროს წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას. გავმართეთ პრეზენტაცია, ასევე იგეგმება ონლაინ ვორკშოპი და ვფიქრობთ, რომ ეს ინფორმაცია სასარგებლო იქნება ნებისმიერი ადამიანისთვის, რათა საჭიროების შემთხვევაში გამოიყენონ იყვნენ ლამაზები და მუდამ ღიმილიანები. ხიდა 2019-ზე მედიცინის მეცნიერებათა დოქტორმა, კომპანია Niarmedic Pharma სამედიცინო მრჩეველმა, ტრიქოლოგმა და დერმატოკოსმეტოლოგმა სვეტლანა დანილოვამ ბრენდი კოლოსტი თემით ასაკობრივი ცვლილებების კორექცია კოლაგენის კომპლექსის კოლოსტის დახმარებით წარმოადგინა. გეტყვით, რომ პრეპარატი კოლოსტი ესთეტიკის სფეროში აქტიურად გამოიყენება. კოსმეტოლოგიაში კოლოსტის გელს ასაკობრივი ცვლილებების საკორექციოდ, როგორც გამაახალგაზრდავებელ საშუალებას ისე იყენებენ. ასევე ისეთი პრობლემების მოსახსნელად, როგორიცაა პოსტაკნე, სხვადასხვა ეტიოლოგიის ნაწიბურები და სტრიები. ჩვენს რეგიონში კონგრესი კოლხიდა უნიკალური მოვლენაა და ვფიქრობ, რომ საქართველო ესთეტიკური მედიცინის მიმართულებით უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ კავკასიის რეგიონში მსგავსი პრეცედენტი ამ დრომდე არ დაფიქსირებულა. დიდი მადლობა ორგანიზატორებს, რადგან საშუალებას გვაძლევენ მოვიწვიოთ მსოფლიო ვარსკვლავები, რათა მათ ქართველ კოლეგებს გაუზიარონ საკუთარი გამოცდილება. ერთ-ერთი ბრენდი, რომელიც კონგრესში მონაწილეობას იღებს, კოლოსტია, რომელიც უნიკალური პრეპარატია. მას კოლაგენი ნატურალური კომპონენტების შემცველობის თვალსაზრისით ანალოგი არ ჰყავს. ჩვენს რეგიონში ამ პრეპარატის ხელმისაწვდომობა 1-2-ად მნიშვნელოვანია, რადგან კანის დაბერებასთან დაკავშირებული ასაკობრივი პრობლემები აქ გაცილებით ადრე იჩენს თავს, ვიდრე სხვა რეგიონებში. ამ ფაქტორის გათვალისწინებით კი ვფიქრობ, რომ ჩვენთან კოლოსტს დიდი მომავალი აქვს. შეგახსენებთ, რომ მეცამეტე საერთაშორისო კონგრესს კოლხიდა 2019-ის ფარგლებში კომპანია Niarmedic Pharma პრეპარატი კოლოსტი წარმოადგინა. კოსმეტოლოგები აღნიშნავენ, რომ კოლოსტი თავისი შემადგენლობით უნიკალურია და დღესდღეობით საქართველოს ბაზარზე ანალოგი არ გააჩნია.